მოგესალმებით, ვაგრძელებთ ვიდეო ლექციების ციკლს ქართული ენის ზოგად კურსში. ეს ჩვენი თუ არასდროს მეხუთე შეხვედრა არა. მე გახლავართ ნათელა მაღლაკელიძე, ილიას უნივერსიტეტის მეცნიერებისა და ხელოვნების ფაკულტეტის პროფესორი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩემი საგანი ქართული ენის ზოგადი კურსი ორი ამჯერად განკუთვნილია იმ სტუდენტებისათვის, რომელთაც თავიანთ ძირითად მიმართულებად აერჩიეს დაწყებითი სკოლის პედაგოგობა, კერძოდ დაწყებითი სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლობა და ისმენენ ლექციებს პედაგოგიკა ფსიქოლოგიის მიმართულებით, მეთოდიკის მიმართულებით. დიახ, ეს ლექციები მათ საშუალებას მისცემს მოემზადონ ერთიანი სასერტიფიკატო გამოცდებისათვის, რომელიც აუცილებელია მასწავლებლობისათვის, და ასევე მიიღონ გარკვეული კომპეტენცია იმ საგანში, რომლის სწავლებასაც ისინი სამომავლოდ ფიქრობენ. მოკლედ შეგახსენებთ იმ საკითხებს, რომლებზედაც ჩვენ საუბარი ქონდა წინა მეცადინეობაზე. წინა მეცადინეობაზე ჩვენ ვრცლად შევეხეთ მწკრივებისა და სერიების რაობას და ვთქვით, რომ ზმნის ფორმათა ჯგუფს, რომელიც აერთიანებს ერთმანეთისაგან მხოლოდ პირისა და რიცხვის მიხედვით განსხვავებულ ფორმებს, მწკრივი ეწოდება. ისიც აღვნიშნეთ, რომ ტერმინი მწკრივი აკაკი შანიძის სახელთან გახლავთ დაკავშირებული და რომ აკაკი შანიძე მწკრივს როგორც გრამატიკულ კატეგორიას ისე გამოყოფს. აღვნიშნეთ, რომ არნოლდ ჩიქობავას, ვარლამ თოფურიას და სხვა მეცნიერებსაც მწკრივთან დამოკიდებულებით ცოტა განსხვავებული მიდგომა აქვთ და ისინი მწკრივს გრამატიკულ კატეგორიად არ განიხილავენ. თქვით ისიც, რომ თვითონ ტერმინი მწკრივი აკაკი შანიძის სახელს უკავშირდება და რომ მან ეს მწკრივები გააერთიანა, სულ 11 მწკრივი გამოყო სამ სერიაში და ჩვენ აი გავეცანით უკვე წინა მეცადინეობაზე პირველი და მეორე სერიის ფორმებს. ისიც თქვით, რომ ფორმათა თვალსაზრისით გაცილებით მრავალფეროვანია პირველი სერია, რომელიც იყოფა, რომელშიც არის 6 მწკრივი და ეს მწკრივები დალაგებულია ორ წრეში: აწმოს წრეში და ოფადის წრეში. ისიც თქვით, რომ ოფადის წრის მწკრივები იწარმოება სათანადო აწმოს წრის მწკრივებისაგან ზმნის წინის დართვით. ანუ აწმოს წრის მწკრივები არის უზმნის წინო და აქედან გამომდინარე უსრული ასპექტის, ხოლო ოფადის წრის მწკრივები არის ზმნის წინიანი და აქედან გამომდინარე სრული ასპექტის. ერთხელ კიდევ გადავავლოთ აბა თვალი ამ საკითხებს. აწმოს წრეში მაშ მოგახსენეთ, რომ არის სამი მწკრივი. ეს არის აწმო, კითხვაზე პასუხობს რას შვრები, უწყვეტელი, რას შვრებოდი და აწმოს კავშირებითი, რას შვრებოდე. მიაქციეთ ყურადღება, არის მიხედვით აქვს სახელწოდება ამ წკრივებს მინიჭებული. როგორც აკაკი შანიძე აღნიშნავს, ეს სახელწოდებები ძალიან პირობითი გახლავთ. წკრივის სახელი მიენიჭა ზოგ შემთხვევაში დროის თვალსაზრისით, აი ამისი ნიმუში გახლავს სწორედ აწმყო, რომელსაც სახელი დარქმეული აქვს დროის თვალსაზრისით. ეს ძირითადად ახლანდელი დროის გაგების არის. ასევე ამ დატვირთვას ატარებს მყოფადის სახელწოდებაც, მომავალი დროის ფორმებს გამოხატავს ძირითადად და იმიტომ ზოგ შემთხვევაში მწკრივის მას სახელი ერქმევა დროის მიხედვით, ზოგს კილოს მიხედვით, აი ამის ნიმუში არის აწმოს კავშირებით და მყოფადის კავშირებითი. რაც შეეხება უწყვეტელს, ხოლმეობით აქ ძირითადად გზისობასთან გვაქვს საქმე და აი ცოტა მოგვიანებით შევჩერდები უფრო დაწვრილებით მაგ კატეგორიაზე. მაშაც ყოდროის მიხედვით ახლანდელი, ასპექტის მიხედვით უსრული, კილოს მიხედვით თხრობითი ხშირ შემთხვევაში, თუ იგი როგორც წარტკმი უკუთქმითი ბრძანებით ისე გამოიყენება, შეიძლება ბრძანებითის ფუნქციაც იტვირთოს.
უწყვეტელი დროის მიხედვით წარსული, კილოს მიხედვით ხობითი, ასპექტის მიხედვით უსრული კითხვა მისი არის, რას შურებოდი. Ეს კილო საინტერესოა იმდენად, რამდენადაც მას აქვს თავისი, ეს მწკრივი საინტერესოა იმდენად, რამდენადაც აქვს მას თავისი მწკრივის ნიშანი ი, რეაქციით ყურადღება, წერდი, ვიზრდებოდი და აქვს აგრეთვე საურცობი დ ან ოდ. Აწყოს წრეში არის აგრეთვე აწყოს კავშირებითი კითხვა მისი გახლავთ, რას შურებოდე. Დროის მიხედვით არის ახლანდელი ან მომავალი, კილოს მიხედვით არის კავშირებითი, ასპექტის მიხედვით არის უსრული. მწკრივის ნიშანი გახლავთ ე, მიაქციეთ ყურადღება, აი ეს ე, და საურცობი აგვაქვს დ ან ოდ. რაც შეეხება მყოფადის წრეს, აქაც 6 სამი მწკრივია წარმოდგენილი. მყოფადის წრის მწკრივები იწარმოება ძირითადად აწყოს წრის მწკრივებისაგან, ოღონდ ზმნის წინის დართვით, და ბუნებრივია, რომ თუ აწყოს წრის მწკრივები არის უსრული ასპექტის, მყოფადის წრის მწკრივები იქნება სრული ასპექტის. მწკრივი მყოფადი დროის მიხედვით პასუხობს კითხვაზე, რას ვიზამ. Დროის მიხედვით არის მომავალი, კილოს მიხედვით არის თხრობითი, თუ დაერთავს იგი აგზავნი უარყოფით ნაწილაკს ნუ, ასეთ შემთხვევაში შეიძლება იყოს ბრძანებითი, ასპექტის მიხედვით არის სრული. ამ წკრივს შეიძლება ქონდეს ზოგიერთ ზმნაში ნიშანიც, აი მია ქციეთ ყურადღება, ეს არის ბოლოსართი ი. დიახ, ახლა რაც შეეხება ხოლმეობის, ხოლმეობითი დროის მიხედვით წარსული, კილოს მიხედვით თხრობითი, ასპექტის მიხედვით სრული. ამ წკრების ნიშანი გახლავთ ი და გვაქვს აგრეთვე საუცობი დ ან ოდ. როგორც ხედავთ, იგი მიღებული გახლავთ აწყოს წრის უწყვეტლის მწკრივისაგან ზმნის წინის დართვით. Da opadis kavşirebiti pasukhobs kitkhvaze ras vizamde savtsubi aris d tskrivis nishani aris e da ertavs ikis mnistin damdenat ikis ruli aspektis aris da mekhubule atqos kavşirebitisagan mnistinis dartvit ra chegeba meore serias meore seriashi gamishna ase aspektis mikhedvit mskrivob shoris ar kvaqs ak znam sheidzleba da ertos mnistini da iqos უსრული ასპექტი, შეიძლება არ დაერთოს ზმნის წინი და დაერთოს ზმნის წინ და იყოს სრული ასპექტის, ან არ დაერთოს ზმნის წინ და იყოს უსრული ასპექტის. წყვეტილის არის ორივე დავწერეთ და წყვეტილის არის წერეთ, ან გავიზარდე და ვიზარდე. უბრალოდ განსხვავება იქნება მხოლოდ ასპექტის კატეგორიაში. პასუხობს კითხვაზე, რა ვქენი. დროის მიხედვით არის წარსული, კილოს მიხედვით არის თხრობითი, თუმცა წარქმით ბრძანებით, სადაც გამოხატავს იგი კონტექსტის მიხედვით, მაგალითად დაწერე, გაიზარდე, გააკეთე, შეიძლება ბრძანებითის ფუნქციითაც გამოვიყენოთ. ასპექტის მიხედვით კი შეიძლება იყოს სრული ან უსრული, იმის და მიხედვით დაერთავს თუ არა იგი ზმნის წინს. შეხედეთ, აქ გვაქვს ჩვენ წკრივის ნიშანი ე, თუმცა ამ წკრივს მოეპოვება მეორე ნიშანი ი, მაგალითად დავაბი, გავარტყი, ასეთ ფორმებში, და მეორე სერიაში შედის აგრეთვე მეორე კავშირებითიც. აქ მეორე კავშირებითი მწკრივის ნიშანი უფრო მრავალფეროვანია, მაგრამ სამწუხაროდ მე აქ წარმოდგენილი მაქვს მხოლოდ ო, თუმცა აქ შეიძლება შეგვდეს მწკრივის ნიშნად ეც და მიიჩნევენ, რომ ეს ე გახლავთ ყველაზე უფრო ძველი მწკრივის ნიშანი. აქ მაგალითად მივცე, გავთმე. დიახ, მწკრივის ნიშნად აქ ხვდება აც, მაგალითად რა ვქნა, დავაბა, რა ვქნა, მოვხნა. თვითონ რა ვქნა, ესეც ხომ კავშირებითი კილოს ფორმა გახლავთ. Შეიძლება იყოს სრული ან უსრული ასპექტისა, იმის მიხედვით დაერთავს თუ არა ზმნის წინს. Ну, გედაგმებით, რომ წკრივები და სერიები დასამახსოვრებლად და გასაზრებლად ცოტა რთული გახლავთ, იმდენად რამდენადაც საკმაოდ
მრავალფეროვანია მწკრივთა დასახელებები. ჩემრჩევა იქნება ამ მწკრივების დამახსოვრება, ჩვენ ძირთადად მოვახდინოთ მათი სახელწოდებებისა და იმ კითხების მიხედვით, რა კითხვასაც გაგცემენ ხოლმე ისინი პასუხს. გეთანხმებით, საკმაოდ რთულია თავისი ერთფეროვნებით, თუმცა ისიც უნდა გითხრათ, რომ მათი ცოდნა აუცილებელია, იმიტომ რომ მთელი რიგი საკითხები მართლწერისა, მართლმეტყველებისა სწორედ წკრივებთან და სერიებთან გახლავთ დაკავშირებული. ყოველ შემთხვევაში, მომავალი პედაგოგისათვის მათი ცოდნა სავალდებულო გახლავთ. რამდენად სავალდებულოა ეს მოსწავლეებისათვის, ეს უკვე სხვა საკითხი გახლავთ. ახლა მოდით გადავიდეთ მესამე სერიის მწკრივთა წარმოებაზე. მესამე სერია ყველაზე უფრო ახალი სერია გახლავთ, ასე ვთქვათ, და დღესდღეობით მასში გამოყოფენ სამ მწკრივს. ეს არის პირველი თურმეობითი, მეორე თურმე